აჭელებს ზე რო კინო არ აჭაჭების სიყვარული მე თუ არ გამლახე ისე არ შეუყარდები დარინასო ჩვენ თუ არ დაგვაქციეს და ეს სოფელი არ აოხრეს ისე ხო შეიძლება რო აშენდეს ეს ქვეყანა მე ვცხოვრობ დინარე მუშუნის ნაპირზე და ყველა ადიდება მახსოვს შარშან ვარ და ხუთჯერი და ვიცი კარგად რა და შედეგს მოიტანს ეს იმ გვირაბის გახრეტა როდესაც დინარე მუშუანი მოვარდება უაქვს უამრავი ტონობით ადიდებული მასა რომელიც შეიტანს რივნის კალაპოტში და ზოგჯერ ყოფილა შემთხვევა რომ წლიდან წლამდე მონდომებია იმის გატანას ფაქტი სახეზია ჩავიდეთ ნახოთ რივნის მოტანილი რამოდენიმე ათეული წლის მანძილზე ნაგროვები მასა ისე ვიქ არის დარჩენილი ის უზარმაზარი ლოდები ფესის მეპატრონეები გვპირდებიან როცა ეს მასა ჩავა 20 წუთით გახსნიან სადინარს და 20 წუთში ამ მასას გააზიდიებენ რაც აბსურდი არის არ შეიძლება შეუძლებელი არის დაიწყება დინარე მუშუნისა და რიონის შესართავიდან სოფლის დამარხვა და ქვედა უწერის ნახევარი ნაწილი დაიმარხება ცხოვრობთ მეწყლულ ზონაზე უეჭველად გამოიწევს ღვარცოფებს დიდ მეწყრებს გვირაბი რომ გასკდეს აი სოფელს აგვეშველება რაჭა არის სეისმური ზონა ყოველ წელს მიწისძვრა არის აი გასკდა სოფლის თავში გვირაბი რომელიც მოგვატყუეს ჯერ უნდა გაევლოს კილო 2 კილომეტრ ნახევარზე დინარიდან და გადის კილომეტრ ნახევარზე ჩემი სახლიდან 120 მეტრში და რო გასკდეს გვირაბი მე საწავიდე რა ვქნა მეთქი გვირაბი როგორც გასკდება იმ წუთში გაიხსნება ონკანი და მდინარე დაუბრუნდება თავის კალაპოტსო მდინარე რო თავის კალაპოტს დაუბრუნდება მდინარის საკეტიდან აქამდე სოფლანდი არის 8 კილომეტრი 8 კილომეტრზე წამოსული წყალი საწავა სოფელში ხო ჩამოვილი სრულიად გასანადგურებელი არის სოფლისთვის კი არა ერთ-ერთი დიდი ქალაქისთვის აი ესეთი დიდი საფრთხის წინაშე ვდგევართ რაღაცნაირად ეს გესი მაშინ გვითხრან პირდაპირ რაგველის და ვიყოთ იმისთვის მზად მოსახლეობა რომ რაგველის რა საშიშროებო გვაქვს მოსალოდნელი არა ონის ესების კასკადს